Ცნობილია კოტონის ბრენდის მაღაზია ქართველ ქალბატონებს გვანებივრებს ახალი კოლექციებით და ფასებით. ამიტომ დღეს გადავწყვიტე ჩვენთვისაც შევიძინო რამოდენიმე ლუქი. Pekinis 89-ში მდებარე კოტონის ბრენდის მაღაზია ქართულ ქალბატონებს თავაზობს შემოდგომა ზამთრის ახალ კოლექციას, როგორც casual, ასევე teenager-ებისთვის და business ქალბატონებისთვის შექმნილ კოლექციას. Ერთ-ერთ ამაისურს ავირჩევ, ეხლა ვართ casual სტილის განყოფილებაში, შემდეგ უკვე business განყოფილებაში გადავინაცვლებთ და ასევე teenager-ების განყოფილებაში. Წამდი ავარჩიოთ კიდევ ბევრი რამე. Koton-ი ქართულ ქალბატონებს ზამთრისთვის სთავაზობს ბუმბულის ქურთუკებს და უამრავ ზამთრის აქსესუარს. Salome, ძალიან მაინტერესებს Koton-ი რა სთავაზობს ქართულ ქალბატონებს ზამთრისთვის მოსამზადებლად. Გვექნება ბუმბულის ქურთუკები. Ეს არის ცალკე პროექტი, ასევე დიდი არჩევანი აქსესუარების, ზამთრის აქსესუარებისა. Ესე რომ ნელ-ნელა გვემატება, ყოველდღიურად ვღებულობთ უკვე ახალ კოლექციას და მალე შევივსებით. Და ახლა მომავალში რამე აქციას ხომ არ თავაზობთ ქალბატონებს? Რა შეიძლება აქციებს ჩვენთან პრინციპში ყოველ კვირეულად, ესე ვთქვათ, ნახლდება ფასდაკლება, ანუ ფასდაკლების განახლება ხდება ყოველ კვირაში. Koton-ი არაზრს არ უჩვევს მომხმარებლის სიმცირეს. Koton-ის ფასები 3 ლარიდან მაქსიმუმ 100-150 ლარამდე მერყეობს. Ამიტომ Koton-ი ქალბატონებისთვის ნამდვილი დღესასწაულია. ახალი კოლექცია და სამოსის მაღალი ხარისხი. მეტი რა არის საჭირო ქალების გულის გასახარად? ახლა უკვე ბიზნეს განყოფილებაში გადმოვედით და ერთ ლუქს ჩემთვის აქაც ავარჩევ. Ხომ ქალები ვართ და შოპინგზე ძალიან არაფერი გვიყვარს. Სწორედ ამიტომ ვარჩევთ, ვარჩევთ და არ ვიღლებით. პირიქით, უფრო აზარჩი შევდივართ. Სამთრუსის უკვე შეიძლება ითქვას, რომ მე უკვე მზად ვარ, რადგან კოტოში შევიძინე აქსესუარები ზამთრისთვის და აგრეთვე casual, სპორტული, teenager-ული და ერთი business ladies ტანისამოსი.